თითქმის ნახევარ საუკუნოვანი პაუზის შემდეგ ოპერისა და ბალეტის თეატრი მთავარ სავიზიტო ბარათს იბრუნებს. სერგო ქობულაძის ესკიზით გერმანიაში შესრულებული ფარდა უკვე თეატრში კიდია. ფარდის ახალი სიცოცხლის იდეა გია ყანჩელს ეკუთვნის. შობის ოცნება ოპერის თეატრში ენახა ბაბუას მოხატული ფარდა, რომელზეც მშობლები ხშირად უყვებოდნენ აუხთა. ელისაბედ ქობულაძის ოპერაში დაკიდებული ნამდვილი ფარდა არ ვინახავს. ოჯახს მხოლოდ ჩაფთითრი ესკიზი დარჩა. სწორედ ამ ესკიზის დახმარებით მოხდა ფარდის აღდგენა. მე გონა, რომ აი რაღაცა მაინც ვერ შეძლებდნენ, იმიტომ რომ აი ბევრი წლების მანძილზე რომ ვცდილობდით რომ აღდგენილიყო. მაგრამ ეხლა ნუ 21 საუკუნეა და ტექნოლოგიებიც ისე განვითარდა, რომ ეს შევძელით. ფარდა ქნარზე დამკრელის გამოსახულებით, რომელიც 1960 წლიდან ოპერისა და ბალეტის თეატრის სავიზიტო ბარათად იქცა, 1973 წელს ხანძრის შედეგად განადგურდა. 42 წლის განმავლობაში სერგო ქობულაძის ქნარზე დამკრელი მხოლოდ აფიშებსა და ბილეთებზე დარჩა. ის თეატრის ლოგოდ იქცა. ვისაც ახსოვს ალბათ ის ფარდა, მისთვის იქნება რაღაცა გაცოცხლება ქობულაძის და იმ ფარდის, რომელიც ასე ამშვენებდა ჩვენ თეატრს. სამწუხაროდ დაწვის თეატრი, რომელსაც დაიწვა, ამ ფაქტს შეეწირა მთლიანად ძველი ფარდა, არ გადარჩა არც ერთი ნაწილი სამწუხაროდ და ეს დიდი პაუზა იყო რა თქმა უნდა ჩვენთვის, მაგრამ მიხარია რომ ზუსტად ეს მოხერხდა. სერგო ქობულაძის ფარდის ახალი სიცოცხლის იდეა გია ყანჩელს ეკუთვნის. იდეა 8 თვეში განხორციელდა და ამიერიდან მივიწყებულ სავიზიტო ბარათს ოპერისა და ბალეტის თეატრის მაყურებელი ყოველი სპექტაკლის დაწყებისას იხილავს. იდეა მოიტანა ბატონმა გია ყანჩელმა. მე მინდა უდესი მადლობა უთხრა მას ამისთვის, იმიტომ რომ აი ამ 8 თვის შემდეგ ჩვენ დღეს მომწრენი ვართ აი ჩვენი პირველი საუბრის შედეგად. ფარდის აღდგენა თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით ახალგაზრდა სპეციალისტების, მხატვრის მოსწავლეებისა და ოჯახის წევრების ჩართულობით მოხდა. ესკიზის პრინტი უნაკერო ტილოზე გერმანიაში დამზადდა. მეცადეთ რომ მაქსიმალურად შენარჩუნებული ყოფილიყო ავთენტურობა. ანუ ჩარევა არის ძალიან მცირედი. თითქოს ამას არაპროფესიონალი ვერც შეატყობს. ხوار ვრცელ პოპულაციები, მაგრამ ძალიან შევეცადეთ რომ აღვდგინა და გაგვეკეთებინა მსგავსი კარგი ხარისხის დასმული ფერებით გაწმენდილი ფარდა. ამ ფარდის ყველა ესკიზი და საერთოდ ყველა ქართული ფარდის ესკიზი ინახება ჩვენს მუზეუმში და ვფიქრობ რომ ისტორიას აი ეს ავტოგრაფები ძალიან სწორად და კარგად შეუნახეთ. ფარდის ეგრეთ წოდებული პირველი ანაბეჭდი, ანუ საცდელად დაბეჭდილი პრინტი თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმს გადაეცა. მასზე ხელი ფარდის აღდგენაში მონაწილე ყველა ადამიანმა მოაწერა.